ვილსანი ოლმა ისაუბრა მოახლოებულ მატჩზე უკრაინის წინააღმდეგ, რომელიც 11 ოქტომბერს გამართება. ვილსანი ოლმა საკუთარ თავისი გუნდის შემადგენლობაზეც ისაუბრა, ასევე ახალ წვეულ გულიაშვილზე, რომელზეც მან განაცხადა, რომ ის სარაევოში ძალიან კარგ თამაშებს ატარებს. მას 8 მატჩში 8 გოლი აქვს გატანილი და ქართველი ახალგაზრდა ფორვარდი, რა თქმა უნდა, ღირსი იყო იმისა, რომ ის ნაკრებში გამოეძახებინათ. მან ასევე ისაუბრა გიორგი მიქაუ ეს არის ლიონის ურთიერთობაზე. ჩვენ ახლა შეგვიძლია მისი კომენტარები მოვისმინოთ. ზაფხულის შემდეგ მეც მაინტერესებდა, თუ როგორ მიუდგებოდნენ ახალ გამოწვევასა და ციკლს. მგონია, რომ მათ ჩვენს ყველა მონოდინს გადააჯარბეს, თუმცა ახლა ვფიქრობ, რომ ყველას სურს იმის დამტკიცება, რომ სექტემბერში რაც მოხდა, შემთხვევებითი არ იყო. ეს მართლაც ნაკრების განვითარების გზაზე წინ გადადგმული კიდევ ერთი ნაბიჯი იყო. ორივე თამაში საკმაოდ რთული იქნება, თუმცა ჩვენ გვყავს 23 ფეხბურთელი, რომლებსაც აქვთ იმის ამბიცია, რომ ყველას წინააღმდეგ შეუძლიათ კარგად ითამაშონ. გიორგი მიქაუტაძე მართლაც რთულ სიტუაციაში აღმოჩნდა. ახლა ყველაფერი მასზეა დამოკიდებული, იმაზე, თუ როგორ გამოასწორებს ის თავის მდგომარეობას. ჩვენც, რა თქმა უნდა, ყველანაირად დავეხმარებით და არ დავივიწყებთ ყველაფერ იმ კარგს, რაც მან ჩვენი ნაკრებისთვის ბოლო 2-3 წელიწადში გააკეთა. თუმცა ეს ფეხბურთია და მას აქვს კარგი და ცუდი მომენტები. მე კი დარწმუნებული ვარ, რომ მის კარიერაში ყველაფერი კარგად იქნება. ოქტომბრის სანაკრებო პაუზა 11 ოქტომბერს დაიწყება და საქართველოს ნაკრები ორ მატჩს გამართავს 11 ოქტომბერს უკრაინის წინააღმდეგ ნეიტრალურ ტერიტორიაზე. ეს იქნება პოლონეთის ქალაქი პოზნანი, სადაც რა თქმა უნდა უკრაინელი და ქართველი გულშემატკივრები იქნებიან, ხოლო 14 ოქტომბერს სამ დღეში კი უკვე საქართველოს ეროვნული ნაკრები ზუსტად აი ამ სტადიონზე, მიხეილ მესხის სახელობის მოედანზე დაუპირისპირდება ალბანეთის ეროვნულ ნაკრებს და შეეცდება რომ რა თქმა უნდა მათგან აიღოს სამი ქულა სახლში. ოქტომბრის სანაკრებო პაუზამდე სულ რამდენიმე დღე რჩება. საქართველოს ეროვნული ნაკრები სულ მზადყოფნაშია ამ სანაკრებო პაუზისთვის და რა თქმა უნდა ქართველი გულშემატკივარი მოუთმენლად ელის ქართველი ბიჭების ისევ მოედანზე დაბრუნებას.